უვიზო მიმოსვლის გადასარჩენად საქართველოს ხელისუფლება გვარების შეცვლასთან დაკავშირებით რეგულაციების გამკაცრებას გეგმავს. Მალე საქართველოს მოქალაქეებისთვის გვარის შეცვლა გართულდება. გადაწყვეტილება იუსტიციის სამინისტრომ საქართველოს სხვადასხვა საელჩოებიდან მიღებული ერთი და იგივე ინფორმაციის მიწოდების შემდეგ მიიღო. შენგენის ზონაში კანონდარღვევი და დეპორტირებული ქართველები სამშობლოში ჩამოდიან, გვარს იცვლიან და ახალი პასპორტით უკამბრუნდებიან. არაერთი კეთილსინჯისიერი საქართველოს მოქალაქე ამით სარგებლობს, როდესაც ერთი გვარით ჩაიდენს შენგენის სივრცეში დანაშაულს, შემდეგ ბრუნდება საქართველოში, მიიღებს მაგალითად ცოლის გვარს ან ბებიის გვარს და შემდეგ ამ გვარის პასპორტი ჩედის ისევ შენგენის ზონაში. ჩვენ ამას აღვყვეთ სწორედ ამ წესების გამკაცრებით. დღეს მოქმედი კანონმდებლობით პირმა გვარის შესაცვლელად სახელმწიფო სერვისების განვითარების სააგენტოს უნდა მიმართოს და რამდენიმე დოკუმენტი წარადგინოს. პროცედურის ღირებულება 55 ლარია. კანონში ამ ეტაპზე შეზღუდვა გვარის შესვლასთან დაკავშირებით არ არსებობს. სავარაუდოდ ახალი რეგულაცია იმ პირებზე გავრცელდება, ვისაც საქართველოს საზღვრებს გარეთ პრობლემები ექმნებათ. ქართველების კრიმინალური ქმედებები, რომ ქვეყნის რეპუტაციას აზიანებს, ხელისუფლებაში თანხდებიან. პრეზიდენტი არ გამორიცხავს, რომ პროცესით რუსეთი სარგებლობდეს და უცხოურ მედიაში გავრცელებული ინფორმაცია ქართველების მიერ ჩადენილი დანაშაულის ზრდაზე შესაძლოა სწორედ რუსული პროპაგანდის ნაწილი იყოს. ყველა სახელმწიფოში, ყველა ქვეყანაში, ყველა ერში არიან კრიმინალები. სახელმწიფოები განსხვავდებიან ერთმანეთისგან იმის მიხედვით, რამდენად ორგანიზებულად პასუხობენ ისინი კრიმინალს. მაგრამ კიდე ერთი დეტალი მინდა გითხრათ. რუსული პროპაგანდის შედეგი შეიძლება იყოს რიგ შემთხვევებში, როდესაც ევროპის დედაქალაქებში სწორედ ქართველების მიმართ ASE მედია არის განსაკუთრებულად მობილიზებული. რა ნაბიჯები უნდა გადადგას საქართველოს ხელისუფლებამ იმისთვის, რომ ვიზა ლიბერალიზაციის პროცესს საფრთხე არ შეექმნას? კონკრეტული რეკომენდაცია აქვს ამერიკის ელჩს საქართველოში. აუცილებელია, რომ მოქალაქეებს კარგად მივაწოდოთ ინფორმაცია, რომ ისინი უნდა დაემორჩილონ რეგულაციებს და წესებს, რაც შეთანხმებაშია გაწერილი და არ დაარღვიონ ისინი. საქართველოს მოქალაქეების მიერ შენგენის ქვეყნებში თავშესაფრის მომთხოვნის გაზრდის გამო სავიზო რეჟიმის ისევ დაწესებაზე უკვე ღიად საუბრობენ. გერმანიაში ეს მოთხოვნა ქრისტიან დემოკრატებისა და სოციალ დემოკრატების ფრაქციის სპიკერმა შტეფან მაიერმა დააყენა. საკითხი აქტუალური მას შემდეგ გახდა, რაც გერმანიის შინაგან საქმეთა სამინისტრომ საქართველოდან თავშესაფრის მაძიებელთა შესახებ სტატისტიკა გამოაქვეყნა. ირკვევა, რომ 2017 წლის სექტემბერში გერმანიაში თავშესაფარი საქართველოს 228 მოქალაქემ მოითხოვა, ოქტომბერში კი 355-მა, იანვარში ეს მონაცემი გაორმაგდა. უსაფრთხოების სამსახურმა ისიც დაადგინა, რომ თავშესაფრის პროცედურის დროს ქართველები დანაშაულსაც ჩადიან. ერთობლივი მუშაობით ჩვენ შევძლებთ ამ მართლიანობის, გაზრდილი მართლიანობის ისევ შემცირებას, თუმცა მართლიანობაში რო ვთქვათ, რომ საქართველოდან მიმართვა, ვთქვათ, რომ შევადაროთ სხვა ქვეყნებს რაღაც ესეთ კატასტროფულად მაღალი, ესეთი ნამდვილად არ არის. საფრანგეთში მაკრონის მთავრობის მიერ გამოქვეყნებული სტატისტიკის მიხედვით, ფრანგულ ციხეებში სხვადასხვა ეროვნების პატიმრების რაოდენობით საქართველო 13 ადგილზეა. მიხეილ სააკაშვილი თეაწო ლუკიანს პასუხობს საქართველოს მესამე პრეზიდენტი, იუსტიციის მინისტრის იმ განცხადებას ახმა